რუბრიკის ფარგლებში, რომელსაც თიბისი ბიზნესისთვის. Ერთად წარმოგიდგენთ, გაგაცნობთ კომპანიას, რომლის დებიუტი თბილისში 2018 წელს შედგა და ქალაქს გააცნო სრულიად განსხვავებული პან-აზიური სამზარეულოსა და იზაკაიას კულტურა. საუბარი არის ფეფერბოიზე, რომელმაც თავი დაიმკვიდრა როგორც ამ მიმართულების გზამკვლევი. ბრენდმა მონეტიზაცია გაუკეთა ისეთ კერძებს, როგორც არის ტრადიციულად ფერმენტირებული კორეული კიმჩი, ასევე ტკბილ-ცხარე ქათმის ფრთები, ვიეტნამური ფო, ასევე იაპონური ჩიზკეიკი და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აზიური სამზარეულოს ახალი სტანდარტიც შემოიტანა ქალაქში. შემდეგ იყო შედარებით რთული პერიოდიც, პანდემია და მისი თანმდები კრიზისი, მაგრამ ეს პერიოდიც დასრულდა და ფეფერბოი განახლებული ხედვით და კონცეფციით დაუბრუნდა ბაზარს. თინა ხაფავასთან ერთად გავაგრძელებთ ახლა ფეფერბოიზე საუბარს კომპანიის თანადამფუძნებელი შემოგვიერთ და საქმენდილა სტუდიაში დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა თქვენ, რომ დაგვითმეთ დრო და მოგვიწვიეთ. თინა, პირველ რიგში ამ პერიოდის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ პანდემიას ჰქონდა თავისი თანმდევი ეს კრიზისი და შედეგად ფეფერბოის გაჩერდა რაღაც პერიოდი, თუმცა შემდეგ უკვე თავიდან აღედგინა ძალები, გამოცდილება გასტრონომიული მიმართულებით მაინც დააგროვეთ, თუმცა თქვენთან პირველი კითხვა მექნება, რატომ აზიური სამზარეულო? კი ბატონო, როგორც უკვე ახსენეთ, ფეფერბოის დებიუტი 2018 წელს მოხდა და მაშინ საქართველოში უფრო მეტად ცნობილი იყო ჩინური მიმართულება, არ იყო ესეთი პოპულარობით არსარგებლობდა აზიური მიმართულება და პანაზიური სამზარეულო განუმარტოთ მაყურებელს, პანაზიური სამზარეულო გულისხმობს აზიის სხვადასხვა ქვეყნების ერთობლიობას ერთ სამზარეულოში გაერთიანებულ, ისევე როგორც იაპონურ, კორეულ და სხვადასხვა ქვეყნების ერთობლივ სამზარეულოს გულისხმობს პანაზია და ფეფერბოიმ მაშინ დებიუტი მოახდინა საქართველოში და ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩინა. მე მაშინ ფეფერბოის მხოლოდ მომხმარებელი ვიყავი და ჩემი საყვარელი რესტორანი იყო, ასე რომ იმ დროისთვის ძალიან ბევრი ტრენდი შემოიტანა და დაამკვიდრა, ესე რომ ვთქვათ, და უფრო მეტად ხელმისაწვდომი გახადა აზიური კულტურა და აზიური გასტრონომია. როგორც ახსენე შესავალშიც, 2018 წლის შემდეგ ძალიან მალევე დაიწყო პანდემია, მოხდა ფეფერბოის დროებით შეჩერება, თუმცა აღედგინეთ ძალები, გაიხსნა თავიდან და როგორც ვიცი, ჭოველიძის ქუჩაზე არის ახლა ფეფერბოის რესტორანი. როგორ აღედგინეთ ეს ძალები, როგორ თავიდან როგორ შესთავაზეთ ბაზარს, თუ შემოხვედით შემდეგ უკვე ახალი კონცეფციით, სხვა ხედვებით, თუ შეცვალეთ რაიმე მიდგომები და როგორ და ვისი დახმარებით აღდგა შემდეგ უკვე ფეფერბოი? 2018 წელს პანდემიამ არამარტო ქართულ გასტრონომიულ ბაზარს, არამედ მგონია, რომ ეს მიმართულებები ყველაზე მეტად დააზარალა და ძალიან დიდი რყევები გამოიწვია მსოფლიო მასშტაბით. არც ფეფერბოი აღმოჩნდა იმუნური ამ პანდემიის მიმართ, ასე რომ რესტორანი ცოტახნით დაპაუზდა, თუმცა ყოველთვის მის მომხმარებელს ჰქონდა იმის იმედი, რომ აუცილებლად გააგრძელებდა ფეფერბოი თავის მოღვაწეობას. სწორედ პანდემიის დროს მე და ჩემმა პარტნიორმა გავიცანით ერთმანეთი უკვე სხვა ინდუსტრიაში, სარეკლამო ინდუსტრიაში მუშაობდით მაშინ ორივე და ერთ-ერთი საუბრის დროს აღმოაჩინა, რომ ჩემი საყვარელი ბრენდის შეფიც და იდეის ავტორიც თვითონ იყო და ძალიან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ჩემში და მალევე გადავწყვიტეთ, რომ მოდი ახალი სუნთქვა მივცეთ ფეფერბოის. თუმცა გადაწყვეტილების მიღებიდან დაახლოებით ერთი წელი დაგვჭირდა გვემუშავა კონცეფციაზე, რომელიც გულისხმობდა იმას, რომ შეგვენარჩუნებინა ის, რაც უნიკალური იყო და ძალიან ძლიერი სამზარეულო ჰქონდა თავიდანვე ფეფერბოის, ეს ანას ძალიან ბევრი შრომის შედეგი იყო და დაგვემატებინა ისეთივე ძლიერი კონცეფციის ბარი, როგორც სამზარეულო ჰქონდა, ეს ერთი. თუმცა იდეიდან და სურვილიდან განხორციელებამდე ძალიან დიდი ბიუროკრატიული გზა არის, რომელშიც ფინანსური ინსტიტუტი თუ არ დაგიდგა გვერდით, ძალიან რთულია, რომ მოიძიო ინვესტიცია პირველ ეტაპზე. ბევრი უარის შემდეგ თიბისი აღმოჩნდა, ჩვენი თამამად შემიძლია ვთქვა, რომ გუნდის წევრი, რომელიც ისე დაგვიდგა გვერდით, რომ ჩვენი რაღაც იდეები და ენთუზიაზმი დაიჯერა და დაგვიდგა გვერდით და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ აწარმოეს საქართველო ძალიან ხარში უდგას ბიზნესებს და თიბისისთან ერთად აწარმოეს საქართველოსთან ერთად
ჩვენს რაღაცა სურვილებს ხორცი შეესხა და გავაკეთეთ ჭოველიზის 14 ნომერში ახალი ფეფერბოი ახალი კონცეფციით. როდესაც ასეთ მდგრად ფინანსურ ინსტიტუტზე ვსაუბრობთ, მაგათეთ როგორც თიბისი არის და მათი დახმარებით თავიდან დაიწყო ეს ყველაფერი ფეფერბოის შემთხვევაში, საინტერესო არის სრულად მოუყვეთ მაყურებელს რა დროშით შეგვიძლია რომ ჩავეტიოთ საეთეროში, ეს ბრენდის ფილოსოფია და მაგალითად იგივე თიბისის დახმარებითაც, როდესაც თავიდან აღედგინეთ ძალები, რა დაინახეს მათ აი ამ ფილოსოფიაში, რა არის ის განსხვავებული კონცეფცია გარდა იმ აზიური მიმართულებისა, რაც რეალურად ახალი იყო ქართული გასტრონომიული ბაზრისთვის. კი ბატონო, ბრენდის მოტო არის აღმოაჩინე, გასინჯე და გაიმეორე, რაც თავისთავში გულისხმობს, რომ არა მარტო აზიური გასტრონომია არის აღმოსაჩენი, აზიური კულტურა, რომელიც ძალიან მრავალფეროვანია, გვინდოდა რომ მარტივად ხელმისაწვდომი გაგვეხადა ადამიანებისთვის, ვისთვისაც ცოტა უფრო შორეული იყო და გაგვემარტივებინა ის გზა, რომ აზიური გასტრონომია გვეჩვენებინა როგორი მრავალფეროვანია. პირველი ეს იყო ჩვენი მიზანი და იდეა. ასევე გვეჩვენებინა ის, რომ შესაძლებელია, რომ აზიურ აი ამ გასტრონომიულ მოგზაურობასთან ერთად, რომელიც კერძების შერჩევა მენიუში მოსახვედრად დაახლოებით თვეები გრძელდება ამაზე მუშაობა, კონცეპტუალურად სწავლობთ ამ კერძის ისტორიას, ვეძიებით რეცეპტებს ძველ ხალხურს, ესე რომ ვთქვათ, და ახლებური გემოთი და ახლებური მეთოდებით თავაზობთ ჩვენ მომხმარებელს. ყოველდღიურად, როგორც სეზონურად, სეზონური განახლება ხდება მენიუსი, ყოველდღიურად მუშაობთ ახალ რეცეპტებზე და გვინდა რომ სულ ახალ-ახალი რაღაც გამოცდილებები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს. ახალ რეცეპტებზე მუშაობა მუდმივად ნიშნავს იმას, რომ აზიურ კერძებზე საქართველოში მოთხოვნა არის. მიუხედავად ვიცა, რომ ყოველთვის ვამბობთ, რომ ქართული სამზარეულო არის გამორჩეული, მრავალფეროვანი და ასე შემდეგ. რამდენად გაქვთ მოთხოვნა აზიურ კერძებზე? შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მაღალი მოთხოვნა არის. ჯერ მხოლოდ 3 თვეა რაც გაიხსნა რესტორანი და ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტი ადამიანი ხვდება ფეფერბოიში და რაც მთავარია, განმეორებითობა ძალიან ხშირია. ანუ ადამიანები, ვინც პირველ დღეს ჩვენი სტუმრები გახდნენ, ძალიან ხშირად ხედავთ ამ სახეებს და ეს გვაძლევს იმის მოტივაციას, რომ ყოველდღიურად უფრო და უფრო გავაუმჯობესოთ ჩვენი მიდგომებიც, ჩვენი სერვისიც, ყველაფერზე ვიმუშაოთ ყოველდღიურად და ჩვენი მომხმარებელი გავხადოთ ჩვენი გუნდის წევრი. ეს არის ჩვენი მთავარი მოტივაცია. როგორც მდგრადი ბიზნესი, დღეს რა ეტაპზე არის ფეფერბოი და ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იგივე შესაძლო კიდევ გჭირდებოდეთ იგივე ფინანსური ინსტიტუტის დახმარება, ჩართულობა, გაფართოების მიზნით. 2024-ის გეგმები როგორი არის ფეფერბოი? 2024-ს მე და ჩემი პარტნიორები ძალიან იმედიანად შევხვდით, ესე რომ ვთქვათ, თიბისი ყოველთვის მხარში გვედგას და ყოველ ჯერზე თიბისი ბიზნესის ჩვენი ბანკირი, ასე რომ ვთქვათ, აპდეითებს აკეთებს ჩვენთან ერთად. გეოგრაფიულ და იდეურ გაფართოებაზე ყოველდღიურად ფიქრობს, თუმცა ეხლა რაღაც კონკრეტული გეგმების გაჟღერებისგან თავ შევიკავებ, თუმცა გპირდებით, რომ თქვენი მაყურებელი იქნება ერთ-ერთი პირველი, ვისაც მოუყვებით უკვე ჩვენს მრავალფეროვან გეგმებზე. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს ვუსურვებთ ფეფერბოის BMG-ს გუნდის სახელით და გელოდებით სტუდიაში, ამავე სტუდიაში ბესიკის 4 ნომერში სიახლე. ჩვენ გელოდებით ჩვენთან ჭოველიძის 14. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ თინა ხაფავა ფეფერბოის თანადამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.